საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში პრეზიდიუმის სხდომა გაიმართა, რომელზეც აკადემიის გამოჩენილ მეცნიერთა სახელობითი აკადემიური პრემიების გამარჯვებულები დაჯილდოვდნენ. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო 18 სახელობითი პრემია, მათ შორის კორნელი კეკელიძის, მიხეილ მუსხელიშვილის, ალექსანდრე ჯანელიძის, ალექსანდრე თვალჭრელიძის, იოველ ქუთათელაძის, ლეო დავითაშვილის, სერგი დურმიშიძისა და ივანე ბერიტაშვილის სახელობის პრემიები. კონკურსის შედეგად 40-მდე გამარჯვებული გამოვლინდა, მათ შორის კორნელი კეკელიძის სახელობის პრემია აკადემიკოს ელგუჯა ხინთიბიძეს გადაეცა, ელეფთერ ანდრონიკაშვილის სახელობის პრემიით ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორები ნანა შათაშვილი და ვაჟა ბერეჟიანი დაჯილდოვდნენ. მიხეილ მუსხელიშვილის სახელობის პრემია კი პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორს ზურაბ აბაშიძეს მიენიჭა. მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა როინ მეტრეველმა გამარჯვებულებს სიგელები გადასცა. ღონისძიებას სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. როინ მეტრეველის განმარტებით გამოჩენილ მეცნიერთა სახელობითი აკადემიური პრემიების კონკურსის მიზანი მეცნიერებისა და სამეცნიერო სფეროს სახალისებაა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხდება საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში, ხდება მეცნიერთა საკმაოდ მნიშვნელოვანი ჯგუფის დაჯილდოება, პრემიების გადასვება. აკადემია ყოველწლიურად ახდენს კონკურს, პრემიები ძირითადად სახალისების მიზნით არის დაჯილდოებული და თითქმის ყველა დარგში დაწყებული ფიზიკა, მათემატიკა და დედამიწის შემსწავლელი მეცნიერება, მათ შემდეგ ქიმია, ფიზიკა და ასე შემდეგ ყველა დარგში, მათ შორის საზოგადოებრივ მეცნიერებაში საკმაოდ საინტერესო პრემირებული ხალხი ყავს. ძალიან დიდი პატივია მიხეილ მუსხელიშვილის სახელობის პრემიის მიღება. ჩემ წიგნს მიენიჭა ეს პრემია. წიგნი გამოვიდა 2021 წელს, ცივი ომი, მოგზაურობა დღევანდელ წარსულში. საუბარია 20 საუკუნის მეორე ნახევრის მოვლენებზე, ცივი ომის ეპოქაზე. რაც შეეხება მიხეილ მუსხელიშვილს, მოგეხსენება, ჩვენი ცნობილი თანამემამულე გახლდათ. მას დიდი წვლილი მიუძღვის ევროკავშირის სამართლებრივი საფუძვლების შექმნაში და ამაში ძალიან აქტიურად მონაწილეობდა.